მთაწმენდის რაიონის სამ ქუჩაზე სარეაბილიტაციო სამუშაოები მიმდინარეობს. ზალდა სტანიშვილის, კაკაბაძეებისა და მაყაშვილის ქუჩების დამაკავშირებელ მონაკვეთზე საფეხმავლო ბილიკების, მოაჯირეებისა და მოსასვენებელი სკამების მონტაჟი თითქმის დასრულებულია. ჩატარდება კედლის გამაგრებითი სამუშაოებიც. სარეაბილიტაციო სამუშაოები მთაწმენდის გამგებელმა დაათვალიერა. ძალიან სერიოზული პრობლემები ქონდა, ავარიული კედლები იყო, ინგრეოდა, წყალი შემოდიოდა, ეხლა ყველაფერი მოწესრიგდა, კედლები შენდება, რეკონსტრუქცია გაკეთდა ქუჩის. აქედან ბევრი უცხოელი და ბევრი კარგი ადამიანი ადის და ისედაც ჩვეულებრივი, არაჩვეულებრივი გზა გაკეთდა და კმაყოფილები ვართ. მიმაჩნია, რომ თანამედროვე ევროპულ დედაქალაქში ინფრასტრუქტურა უნდა იყოს ორიენტირებული ფეხით მოსიარულეზე და სწორედ ამას ვცდილობთ ჩვენ მთაწმენდის რაიონში და რაც უფრო კომფორტულად გრძნობს ადამიანი თავს ფეხით სიარულისას, მით უფრო ასე ვთქვათ, განტვირთულია ქალაქი, მით უფრო ეკოლოგიურად სუფთაა და მით უფრო კეთილმოწყობილია ქუჩები და ეს მიმართულება აუცილებლად უნდა გაგრძელდეს, განსაკუთრებით ძველი თბილისის არეალში.